ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში მეცნიერებისა და ინოვაციების ფესტივალი 22 სექტემბერს ოფიციალურად გაიხსნა. ფესტივალის ფარგლებში დაგეგმილია 500 მეტი ღონისძიება, რომელიც 1 ოქტომბრის ჩათვლით გაგრძელდება და წარმოდგენილი იქნება სამეცნიერო და შემეცნებითი ღონისძიებები, გამოფენები, საჯარო დისკუსიები, კონფერენციები, ტრენინგები, ღია კარის დღეები, უახლესი სამეცნიერო გამოცემებისა და პროექტების პრეზენტაციები. ჩვენი შეხვედრის თემატიკა იქნება გეოგრაფიული ინფორმაცია და გეოგრაფიული ინფორმაციის როლი თანამედროვე ადამიანის საქმიანობაში. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს რამოდენიმე პრეზენტაცია, რომელშიც განხილული იქნება, როგორც გითხარით, როგორც გეოგრაფიული ინფორმაციული სისტემების ლაბორატორიის საქმიანობა სასწავლო პროცესში, ასევე სამეცნიერო და სხვა სახის კვლევები, რომლებიც ტარდება ჩვენს ორგანიზაციაში. ლაბორატორიის შექმნას გარკვეული დრო დასჭირდა, თქვენ იცით, რომ ფინანსები ყოველთვის პრობლემაა, მაგრამ მოხერხდა ეს და ახლა შემიძლია მხოლოდ მიულოცო ყველა იმას, ვინც გეოგრაფიული ინფორმაციული სისტემებით იქნება დაინტერესებული, რომ მათ ექნებათ ის ადგილი, სადაც შეუძლიათ მოვიდნენ, რა თქმა უნდა ჩაატარონ თავიანთი სამუშაოები, ასევე დაესწრონ ლექციებს, ასევე თუ კი მოუნდათ თვითონაც მოიწვიონ და თვითონაც ჩაატარონ ეს ლექციები, ასე რომ მისასალმებელია ნამდვილად ეს ყველაფერი და მისალოცია უნივერსიტეტისთვის, იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს ამგვარი ადგილი, ამგვარი ცენტრი უნივერსიტეტმა შექმნა და იმედია, რომ ამას შედეგებიც ექნება უკვე ძალიან ახლო მომავალში. კონფერენცია ძალიან მნიშვნელოვანი იყო, განსაკუთრებით ჩვენი უნივერსიტეტისთვის, იმიტომ რომ ჩვენმა უნივერსიტეტმა წარმოაჩინა თავისი ერთ-ერთი მიმართულება, იგულისხმება გეოგრაფიის მიმართულება. მეორე მხრივ, ყოველდღიურ ცხოვრებაში რომ გადმოვიტანოთ, ეს კონფერენცია შეეხებოდა გეოგრაფიაში ტექნოლოგიების და ტექნიკის დანერგვას. გეოგრაფია გულისხმობს მთელ მსოფლიოს, მაგალითად მთელს დედამიწის ტერიტორიას, ამიტომ ამ მხრივაც ძალზედ მნიშვნელოვანი არის ტექნოლოგიების დანერგვა და განვითარება ამ სფეროში. მეცნიერებისა და ინოვაციების ფესტივალი 2015 წლიდან საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს ინიციატივით იმართება.